როგორც ხედავთ, საქართველოს ხელისუფლება სრულად აკონტროლებს ქვეყნის შიგნით არსებულ ვითარებას და ასევე ყოველთვის სწორ რეაგირებას ახდენს ქვეყნის გარეთ არსებულ რისკებთან დაკავშირებით. ეს ამ დღეებში კიდევ ერთხელ გამოჩნდა, როდესაც პრიგოჟინის იმედად მყოფმა რადიკალურმა ოპოზიციამ გააკეთა ხმამაღალი განცხადებები და ჩათვალა, რომ ხელისუფლების ნაცვლად მათ უნდა მიიღონ გადაწყვეტილებები და თითქოს მათ აქვთ პასუხისმგებლობა ქვეყნის და ეროვნულ უსაფრთხოებაზე. საბოლოო ჯამში ჩვენმა საზოგადოებამ დაინახა, რომ ქვეყანას ყავს პრიგოჟინის იმედად მყოფი რადიკალური ოპოზიცია, რომელიც თითოეულ საკითხთან სიახლესთან დაკავშირებით აკეთებს დაუფიქრებელ გაუძლებელ რეაქციებს, განცხადებებს და ითხოვს ისეთი ნაბიჯების გადადგმას ყოველთვის, რომელიც გაუძლებელია. კიდევ ერთხელ გამოჩნდა, რომ ეს ჩვენ გვყავს პრიგოჟინის იმედად მყოფი რადიკალური ოპოზიცია, რომელსაც ქვეყნის უსაფრთხოებაზე აქვს ძალიან ზედაპირული წარმოდგენა მათ არესმით სინამდვილეში, რას ნიშნავს და როგორ ხდება ქვეყნის ეროვნული ინტერესების და უსაფრთხოების დაცვა. კიდევ ერთხელ გამოჩნდა, რომ ხელისუფლებამ, ჩვენი პოლიტიკური გუნდის თითოეულმა ლიდერმა, აბსოლუტურად სწორი, ადეკვატური და პასუხისგებლიანი რეაგირება მოახდინა ამ საკითხთან დაკავშირებით. დავიბრუნდებით. ჩვენი მთავარი მიზანი გახლავთ ის, რომ ინსტიტუტები, რომელიც ქვეყანაში პასუხისმგებელი არის ეკონომიკურ, ფისკალურ სტაბილურობაზე, უსაფრთხოებაზე და პასუხისმგებელი არის იმაზე, რომ თითოეულმა ადამიანმა, ფიზიკურმა პირმა თუ ბიზნესმენმა იცოდეს, თუ როგორია ჩვენი ქვეყნის მომავალი და მათ შეეძლოთ პროგნოზების გაკეთება, თუ როგორ განვითარდება ჩვენი ქვეყნის ხვალინდელი დღე. სწორედ ამას ემსახურება გადაწყვეტილებები, რომელსაც ჩვენ ვიღებთ აქ პარლამენტში, მათ შორის ეროვნულ ბანკთან დაკავშირებით, როდესაც მართულმა გუნდმა მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ არ შეიძლება ისეთი მნიშვნელოვანი სახელმწიფო ინსტიტუტის დატოვება მართვის და ხელმძღვანელობის გარეშე, როგორც არის ეროვნული ბანკი. სწორედ აქედან ამოვიდოდით, როდესაც ჩვენ საკანონმდებლო ცვლილებებს დაუჭირეთ მხარი. იცით, რომ პარლამენტის თავმჯდომარე ბატონ პაპუაშვილმა უკვე მოაწერა ხელი კანონს, შესაბამისად უახლოეს მომავალში ეროვნული ბანკი იქნება სრულფასოვან სამუშაო რეჟიმში, მათ შორის საბჭოს და მის ხელმძღვანელის დაკომპლექტების მიმართებით. რაც შეეხება კანდიდატებს, ამაზე უკვე ჩვენი გუნდის ლიდერებმა გააკეთეს კომენტარი. მეც გავიმეორებ, რომ კონსულტაციები კანდიდატთან დაკავშირებით არ ყოფილა, ამიტომ მართველი უმრავლესობა პარლამენტში კანდიდატებს ხარს არ უჭერს. მის ვიზიტა ობრაიდის სანქციებისში არის მიჩნეული ევროკავშირის და როგორია ეს არის პრევენციული და ვიზანი და მიზანი რა არის. და კონკრეტული პირები რომ საუბრობენ იმაზე, რომ ეს საქართველოს შავი ხვრელია რუსეთისთვის სანქციების გვერდისას და ამასაც გამოგეხმაურობთ. Ну, პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ საქართველო იცავს იმ საერთაშორისო წესებს და დადგენილ პირობებს, რომელიც ჩვენ საერთაშორისო საზოგადოებასთან, ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან, რა თქმა უნდა, გაზიარებული გვაქვს და ეს მომავალში ასე იქნება. საქართველო არ ყოფილა და არც მომავალში არ გახდება სანქციების გვერდის ავლის ადგილი. შესაბამისად, ყველა ადამიანი, ვინც დაინტერესებულია ამ საკითხით, რა თქმა უნდა, ჩვენი ხელისუფლების მხრიდან მიიღებს ფაქტებს და მიიღებს კონკრეტულ ინფორმაციას, რომელიც წესები არის დაცული საქართველოში. ამიტომ, რა თქმა უნდა, რადიკალურ ოპოზიციას ექნება მსვლელობები, რომ ეს ვიზიტი რაღაც სენსაციად მონათლოს, სკანდალურად მონათლოს, მაგრამ ეს არის საქმიანი ვიზიტი და ხელისუფლებას გვექნება საქმიანი პასუხები. გადაწყვეტილებები ხდება საქმიანი.
ვერ გეტყვით. მის ნაცვლად რა თქმა უნდა წინას არ მე ვერანაირ შეფასებას ვერ გავაკეთებ, მაგრამ რაც დანამდვილებით შემიძლია გითხრათ არის ის, რომ საქართველოს ხელისუფლებას აქვს პასუხები ყველა შეკითხვაზე, რომელიც საერთაშორისო სანქციების რეჟიმის თუ უსაფრთხოების საკითხებს უკავშირდება. ნებისმიერი ჩვენი მეგობარი, ნებისმიერი პარტნიორი მის ჩამოვა საქართველოში, რა თქმა უნდა, ჩვენი ხელისუფლების მხრიდან ძალიან გახსნილი პოზიციით მიიღებს ამ ინფორმაციას. ჩვენ მზად ვართ პარტნიორებს გაუზიაროთ ნებისმიერ მომენტში ინფორმაცია, რომელიც ადასტურებს მხოლოდ ერთადერთს, რომ საქართველო არ ყოფილა და არც მომავალში გახდება სანქციების გვერდის ავლის ადგილი. კი, აბა, დაზუსტეთ და მერე ნაკაში. კი, აი ამის შემდეგ კი. როდესაც ადამიანი ჩამოდის საქართველოში, რატომ ხდება ეს საჭირო? რატომ სურდათ პირისპირ შეხვედრა და სანქციების გამწილის ახსნა, თუ ვთქვათ ინფორმაციის მიღება? რატომ არის საჭირო ეს ვიზიტი? დიახ, რა თქმა უნდა, ეს არ არის ვიზიტი და შეხვედრა მხოლოდ საქართველოში, ასეთი შეხვედრები და ვიზიტები იმართება ყველა პარტნიორ ქვეყანაში პერიოდულად იმისათვის, რომ პარტნიორებს შორის ინფორმაცია იყოს სრულად გაზიარებული და ურთიერთგაგება იყოს მაქსიმალურ დონეზე უზრუნველყოფილი. ვიმეორებ ნებისმიერ მეგობართან, რომელიც ჩამოდის ჩვენს ქვეყანაში, ჩვენ მზად ვართ, რომ გავაზიაროთ ის ინფორმაცია და ის პოზიცია, ის დამოკიდებულება, რომელიც ჩვენ გვაქვს საერთაშორისო პარტნიორების მიმართ. ეს არის პასუხისმგებლიანი დამოკიდებულება. საქართველო იცავს წესებს, საქართველო არ ყოფილა, არც მომავალში გახდება სანქციების გვერდის ავლის ადგილი. რაც შეეხება თქვენს შეკითხვას, უსაფრთხოების საბჭოს მოწვევას აქვს კანონით დადგენილი თავისი წესი და პროცედურა, და ამ შემთხვევაშიც საქართველოს მთავრობა, ხელისუფლება ამ წესების სრული დაცვით საქართველოს ეროვნული ინტერესებიდან და უსაფრთხოების ინტერესებიდან გამომდინარე მოქმედებდა. თავისთავად თვითონ მოწოდება, რომ რადიკალური ოპოზიცია პრიგოჟინის გარშემო სთავაზობს საზოგადოებას გაერთიანებას, ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს, რომ მათ ძალიან ზედაპირული წარმოდგენა აქვთ ეროვნულ ინტერესებზე, ქვეყნის უსაფრთხოების საკითხებზე. მინდა კიდევ ერთხელ გავიმეორო, რომ ხელისუფლება სრულად აკონტროლებს ქვეყნის შიგნით უსაფრთხოების ვითარებას და ასევე ადეკვატურად მოქმედებს საგარეო რისკებთან, საერთაშორისო რისკებთან მიმართებით, რომელიც ახლა ამ რთული ომის და რუსეთის სამხედრო აგრესიის პირობებში არის ჩვენს რეგიონში. ჩვენ ვართ ხელისუფლება, რომელიც ხელისუფლებაში მოსვლის დღიდან ამ მომენტში ჩათვლით, და ეს ასე იქნება მომავალშიც, ეროვნულ უსაფრთხოებას, მშვიდობის დაცვას განსაკუთრებული პასუხისგებლობით ვეკიდებით, და ეს ასეც იქნება მომავალში. ჩვენ მზად ვართ მომავალში ჩვენი საზოგადოების მხარდაჭერით უზრუნველყოთ მშვიდობა, უსაფრთხოება და ჩვენი ქვეყნის განვითარება. რეკომენდაციებთან დაკავშირებით კითხავთ, როგორი არის თქვენი მოლოდინები სტატუსთან მიმართებაში? იმიტომ რომ ოპოზიციის ფლანგი სკეპტიკურად არის განწყობილი, პირველ რიგში თქვა თქვენი პროგნოზი გასელოდებით, და მეორეს როგორ ოპონენტებსაც უპასუხოთ მათ კი. ანუ თვითონ ტერმინი, რომ ოპოზიციური ფლანგი სკეპტიკურად არის განწყობილი, ეს ვფიქრობ, რომ იმ უპასუხისგებლო და დესტრუქციული დამოკიდებულებიდან გამომდინარე, რაც აქვს რადიკალურ ოპოზიციას, კომპლიმენტად შეიძლება ჩაითვალოს. ისინი სკეპტიკურად კი არ არიან განწყობილი, პირდაპირ მოქმედებენ საქართველოს ევროპული კურსის წინააღმდეგ, ძირს უთხრიან საქართველოს ევროპულ ინტეგრაციას, ამას აკეთებენ შიგნით პარლამენტში და ამას აკეთებენ გარეთ საზღვრებს მიღმა, როდესაც ჩვენს ყველა პარტნიორს დახურულ კარს მიღმა უმტკიცებენ, რომ საქართველომ არ უნდა მიიღოს კანდიდატის სტატუსი. ასეთი წამოცდენა ოპოზიციის ერთ-ერთ ლიდერს ჰქონდა გუშინას, ჰქონდა წინათოეებშიც, და საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის, რომ რადიკალური ოპოზიცია პირდაპირ მუშაობს საქართველოს ევროპული ინტეგრაციის წინააღმდეგ. რაც შეეხება ჩვენს მოლოდინებს, ჩვენ ვართ ხელისუფლება, არა მხოლოდ მოლოდინები,
გვაქვს არამედ გვაქვს გეგმა და პასუხისგებლობა, რომელსაც ვასრულებთ, ნახეთ რომ შუალედური განხილვის შემდეგ აღიარებულ იქნა, რომ საქართველოს ტრიოში, ასოცირებულ ტრიოში აქვს ერთ-ერთი საუკეთესო შედეგი, სრულად აქვს შესრულებული სამი რეკომენდაცია და პრაქტიკულად ყველა მიმართულებით აქვს ხელშესახები პროგრესი. გარდა ამისა, მე შევახსენებ საზოგადოებას წინა წელს ასევე ევროკავშირის მიერ გაკეთებულ შეფასებასთან დაკავშირებით, როდესაც საქართველო ტრიოში ერთ-ერთი საუკეთესო იყო ინსტიტუციური რეფორმების თვალსაზრისით. ეს ნიშნავს, რომ ჩვენი ქვეყანა ჯერ კიდევ ერთი წლის წინ იმსახურებდა კანდიდატის სტატუსს და დღესაც ევროკავშირს აქვს სრული არგუმენტაცია რეფორმების კუთხით იმისთვის, რომ საქართველოს მიანიჭოს კანდიდატის სტატუსი. შესაბამისად, აქედან გამომდინარე, ჩვენ გვაქვს მოლოდინი, გარკვეული მოლოდინი, რომ იქნება მიღებული სამართლიანი და სწორი პოლიტიკური გადაწყვეტილება. ეს არის დღეს უკვე ევროკავშირზე დამოკიდებული. ჩვენ შევქმნით სათანადო საფუძველს იმისთვის, რომ ევროკავშირმა ასეთი გადაწყვეტილება მიიღოს. ჯერი არის ევროკავშირზე და ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება საქართველოსთან დაკავშირებით სასურველია, რომ დაგვიანების გარეშე იყოს მიღებული. თქვენ და შემდეგ თქვენ. გიგიგულავას ეს განცხადება პირდაპირ გამოხატავს იმ საერთო დამოკიდებულებას, რაც აქვს რადიკალურ ოპოზიციას. ჩვენ ვამბობდით და ამ შემთხვევაში ბატონო გულავამ დაადასტურა ზუსტად ის, რასაც ამბობდა ამ თვეების განმავლობაში ხელისუფლება. რადიკალური ოპოზიცია მუშაობს საქართველოს ევროპული ინტეგრაციის წინააღმდეგ. მათი მთავარი არგუმენტი, როდესაც ჩადიან ევროპაში, არის ზუსტად ის, რომ რადიკალური ოპოზიცია დღეს არის ძალიან სუსტი, არაკონკურენტული ქვეყანაში და არ არის მზად საპარლამენტო არჩევნებისთვის, ამიტომ ისინი სთხოვენ ევროკავშირს, რომ იქნება საქართველოს არ მისცენ კანდიდატის სტატუსი, რომ ამით მიიღონ გარკვეული პოლიტიკური ენერგია 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის. მე ვარწმუნებ საზოგადოებას, რომ საქართველო აუცილებლად გახდება ევროპული ოჯახის წევრი. ჩვენ დღეს ვართ ევროპული სახელმწიფო, საქართველო დღეს არის უკეთესი და უფრო ევროპული სახელმწიფო, ვიდრე იყო 10 წლის წინ. ჩვენ განვაგრძობთ რეფორმებს და რასაკვირველია, რადიკალურ ოპოზიციას არ მივცემთ იმის საშუალებას, რომ დაუპირისპირდნენ საქართველოს ევროპულ მომავალს. თქვენ და შემდეგ თქვენ ბოდიში. პრემიერ-მინისტრის მეუღლე ქალბატონი ნუნუკა თამაზაშვილი გახავთ ძალიან ღირსეული და სამართლიანი ადამიანი. მე არ მახსენდება არც ერთი ფაქტი, როდესაც ის პასუხისგებლობით არ ეკიდებოდა საკუთარ სტატუსს და საკუთარ ქვეყანას. რასაკვირველია, ოპოზიციური მედია მუდმივად ცდილობს სილისწამებას, ცდილობს პრემიერ-მინისტრის ოჯახზე თავდასხმას, თუმცა შემირჩევა იქნება, რომ თქვენ მოიკითხოთ თქვენი ფავორიტი ლიდერების, რადიკალური ოპოზიციის ლიდერების, სააკაშვილის ოჯახის და მისი უახლოესი გარემოცვის ქონება, მათი ფინანსების წარმომავლობა. უკვე ამერიკის შეერთებულ შტატებმა გაასაჯაროვა ორჯერ ინფორმაცია, სადაც ჩანს, რომ მილიონები არის დახარჯული, როდესაც საჭირო იყო საქართველოს წინააღმდეგ პოლიტიკური სკანდალის შექმნა და საჭირო იყო სააკაშვილის მიერ მოგონილი ტყუილი ვერსიის, ჯანმრთელობას დაკავშირებული ტყუილი ვერსიის მთელი მსოფლიოს მასშტაბით გავრცელება. მე გირჩევთ, რომ ეს მოიკითხოთ, ოპოზიციური მედიის დაფინანსების წყაროები, გირჩევთ, რომ მოიკითხოთ დავით კეზერაშვილის ფინანსების წარმომავლობა და დაკავდეთ ამ მიმართულებით სიღრმისეული
ჟურნალისტური კვლევები. დიახ. თავისთავად ის რომ 3, 5 თუ 7 წელი ვინმე მუშაობს კონკრეტულ თანამდებობაზე, ეს არ ნიშნავს იმას, რომ პრემიერ-მინისტრის ოჯახი არის აქ პირდაპირ დაინტერესებული. ვიმეორებ, სრული ფარისევლობა არის ის, როდესაც ნაციონალური მოძრაობის მემკვიდრეობის პატრონები, ეს ტელევიზიები და ეს ოპოზიციური ფლანგი არის ფარისევლურად ამით შეწუხებული. მე მინდა მათ შევახსენო და მინდა ვურჩიო, რომ გამოიკვლიონ იმ ფინანსების, იმ ქონების წარმომავლობა, რომელსაც ხარჯავენ ცრუ და დეზინფორმაციის კამპანიებში, რომელსაც ხარჯავენ საქართველოს და მისი ხელისუფლების წინააღმდეგ. ეს არის საინტერესო. ნეპოტიზმის მაგალითები გვაქვს უამრავი წინა ხელისუფლების პირობებში, რომელიც, ვიტყოდი, რომ დიამეტრალურად კონტრასტულია ქვეყანაში დღეს არსებულ ვითარებასთან. ის, რაც ხდებოდა მაშინ, იყო ძალიან ძიმე გაკვეთილი ჩვენი ქვეყნისთვის. დღეს, რომ ცდილობს ოპოზიციური მედია, რომ ყურადღება გადაიტანოს ამ ძიმე წარსულიდან დღეს არსებულ ვითარებაზე, და ამის მაგალითად მოყავთ ის, რომ სადღაც რომელიმე რაიონში საკრებულოში ადამიანი მუშაობს 3 წელი თუ 7 წელი, ეს თავისთავად ღიმილის მომგვრელია. თუ თქვენ გაქვთ მეტი არგუმენტები, თუ გინდათ გაერკვეთ ამ ვითარებაში, პირველ რიგში კითხვები უნდა დაისვას იქ, სადაც საჯაროდ ითქვა, რომ ოპოზიციური მედია მოპარული ფულით, თაღლითური სქემებით მოპოვებული ფულით ფინანსდებოდა. მე არ მინახავს ამაზე თქვენი შეკითხვები, არ მინახავს თუნდაც კეზერაშვილთან დაკავშირებით რაიმე კითხვა დაგესვათ და გაგიკეთებინოთ რაიმე სიუჟეტი, ამიტომ სასახლეთ ეს არის ტენდენციური კითხვა. დიმიტრი კულებას საქართველო აკეთებს ყველაფერს, რაც შეუძლია უკრაინის მხარდასაჭერად. ამ კვირაშიც თქვენ კიდევ ერთხელ დარწმუნდებით, რომ ჩვენი მეგობრობა არის ძალიან მტკიცე და ჩვენი მხარდაჭერა არის გულწრფელი უკრაინელი ხალხის და უკრაინის მიმართ, უკრაინის სუვერენიტეტის მიმართ. რაც შეეხება ცალკეულ განცხადებებს, ამაზე არაერთხელ თქვით, რომ ომის დროს, როდესაც რუსეთის სამხედრო აგრესია არის უკრაინაში და უკრაინელი ხალხი არის მძიმე გამოწვევის წინაშე, ჩვენ არ ვაპირებთ იმ საკითხების გარჩევას და იმ კომენტარებზე პასუხებს, რომელიც საქართველოს მიმართ უსამართლოდ კეთდება. ერთი რამ კი მინდა ვთქვა, რომ თუ როგორ ვითარდება საქართველო, ეს ჩანს ობიექტურად ორ რამეში. პირველი, ეს არის მონაცემები, რომელთა შეცვლაც არავის არ შეუძლია, და ეს მონაცემები აჩვენებს, რომ საქართველო ვითარდება სწორი მიმართულებით, და მეორე, ეს არის არჩევნებში ჩვენი მოქალაქეების, ჩვენი საზოგადოების მიერ გამოხატული პოზიცია. ქართულ მოწოდებას აქვს ძლიერი მხარდაჭერა ხალხის მხრიდან, რაც კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ ჩვენ იმ მოცემულობის გათვალისწინებით, რაც არის რეგიონში, რაც არის ქვეყნის შიგნით, მართავთ ქვეყანას სამართლიანად, მართავთ ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესების შესაბამისად. რა თქმა უნდა, რჩება არაერთი პრობლემა, რჩება არაერთი ოჯახი, ვისაც სახელმწიფოს მხარდაჭერა ესაჭიროება. ჩვენ გვაქვს გეგმა, ჩვენ გვყავს გუნდი, რომელსაც ამ საქმის გაკეთება მომავალში შეუძლია. გითხარით მაგაზე, ამომწურავი პასუხი და თქვენც შეგაკვეთ სახეზე, რომ გასაგები იყოს ეს პასუხი თქვენთვის. დიახ. ხო, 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 და ის პირველი, მე გეკითხა ეროვნული ბანკის წევრობის კანდიდატებზე, რომელზეც და
Magazul pasul, abia cam fati. Mesmis rom radicalurile opoziției de naționalul mozilabă, romelis miciuulia, ertpironul martelobas, romelis miciuulia, rasa citroda, mașinile prezidentis, hoila suna și esulebina, upirobot, gakurebulia, parlamentii, canon tendakoșirebulia, arsebuli, discuții, magram, realurat, parlamentii ar simisus rom. Mohte stitoiului detalii, stitoiului sakethis, ganhiloa, radkmaunda, sakethlos tauroba, sakethlos, chueni parlament, chueni politicuri gundis, slulim hardacera, da, chuen uzunul, optrom nebismeri sa interesul sakethi, am ganul proiect, dacă aș rebi, sakemien vitarebași, i os ganhiloa, chuen twist, tauri amosavali, certili, gahaut islam. Jandatsu sistema, sazogadobrivi jandatsva, emsakhurebodes, mokhalakeebs, efektianat, da am miznis garshemo, ra tkma unda, chven shevzilebt shetanxmebas, qvela mnishnolovan sakitxze. Sabolo gadatsqadeleba ikneba miqebuli chveni mokhalakeebis interesebidan gamomdinare, sajaro, kerzo sektors da profesional sazogadoebas shoris shetanxmebis saphudzolze.